პირველი სამედიცინო რადიო ყოველ ოთხ შაბათს 18 საათზე წარმოგიდგენთ საავტორო გადაცემას ავერსის კლინიკა გიზმენთ. გამოცდილი ექიმების გუნდი გიპასუხებენ თქვენს ყველა მნიშვნელოვან შეკითხვაზე. ავერსის კლინიკა გიზმენთ. სახელმწიფოსა მოგესალმებით თქვენ უსმენთ რადიო MedFM 103.3-ს მე ვარ ეთერი პაპიაშვილი ეთერშია გადაცემა ავერსის კლინიკა გიზმენთ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ გინეკოლოგიაზე, კერძოდ კი ლაპაროსკოპიურ გინეკოლოგიაზე, ასე რომ გვისმინეთ ტალღაზე MedFM 103 მიიღეთ რჩევები გადაცემაში ავერსის კლინიკა გიზმენთ. აქვე გამოვაცხადებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 252-103, მსმენელს შეუძლიათ დარეკოს და კითხვა დასვას პირდაპირ ეთერში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქირურგი გინეკოლოგი, ონკოგინეკოლოგი ქალბატონი მარიკა ჯაფარიძე. დიდი მადლობა ქალბატონ მარიკა გადაცემაში სტუმრობისთვის. პირიქით, დიდი მადლობა რომ გამონახეთ. დრო ვიცი, ძალიან დატვირთული გრაფიკი გაქვთ და მობძანდით. და დღევანდელი ჩვენი საუბარი დავიწყოთ ზოგადად ლაპარასკოპით. რა არის ლაპარასკოპია, რა დროს გამოიყენება ის და რა უპირატესობები აქვს მას? საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ალბათ ვისაც შეხება ქონია ზოგადად ქირურგიასთან და კონკრეტულად გინეკოლოგიურ ქირურგიასთან იცნობს ამ მეთოდს. მას ასევე უწოდებენ უსისხლო მეთოდს, რაც გულისხმობს ოპერაციის წარმოებას, ჩვენ შემთხვევაში გინეკოლოგიური ოპერაციის წარმოებას მუცელკვეთის გარეშე. ანუ დიდი ჭრილობის, დიდი განაკვეთის გარეშე მუცელში შევდივართ და ვაკეთებთ გინეკოლოგიურ ოპერაციას სპეციალური აპარატურის, ლაპაროსკოპიის აპარატურის საშუალებით, დიახ, რომელიც მთელი კომპლექს წარმოადგენს. მის ამ აპარატურის მწარმოებლები გახლავთ ერთ-ერთ საუკეთესო და დღემდე საქართველოში ყველაზე ფართოდ არის გავრცელებული გერმანული კომპანიის მიერ წარმოებული აპარატურა, რომელიც ავერში ასევე გახსნის დღიდან გვაქვს. ანუ პრინციპი ოპერაციის ის არის, რომ მუცლის გახსნის გარეშე ჩვენ ვაკეთებთ იგივე ოპერაციას, რაც შეიძლებოდა მუცელკვეთით გაგვეკეთებინა. ოღონდ უპირატესობებით, რა თქმა უნდა, როდესაც დახურული მეთოდით ვაკეთებთ პოსტოპერაციულად, ანუ ოპერაციის შემდგომ პერიოდში რეაბილიტაცია გაცილებით სწრაფია, რადგან ძირითადად ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტისთვის, რადგან ძირითადად ოპერაციის შემდგომ ტკივილებს და დისკომფორტს იწვევს სწორედ ეს დიდი ჭრილობა და ჭრილობის მოვლაც. ასე და ჭრილობის მოვლა, დიახ, განსაკუთრებით მსუქან პაციენტებში, ჭარბწონიანთა, რომელთანაც შეხორცების პრობლემაც ვითარდება ოპერაციის შემდგომ და ჭრილობის მოვლის და განსაკუთრებით ზაფხულის ცხელ დღეებში, ეს მინუსი სრულად ამოღებულია, ვთქვათ, ოპერაციიდან. ლაპაროსკოპიის შემდეგ პაციენტის რეაბილიტაცია ძალიან სწრაფია, პრაქტიკულად 24 საათში ეწერებიან ბინაზე. ეს ერთ-ერთი უპირატესობა. მეორე უპირატესობა ის გახლავთ, რომ მუცელკვეთით, ეგრეთ წოდებული ვთქვათ ფანენშტილის განაკვეთი, ანუ აი ბოქვენზე და განიერი განაკვეთი, უფრო მარტივად რო ახსნათ, საკეისროს დროს ყველაზე ხშირად ამ განაკვეთს იყენებენ, დიახ. ძირითადად გინეკოლოგიაში ესეთ განაკვეთი გამოიყენება და ვიზუალი, ანუ რევიზია, მუცლის ღრუსი გვაქვს მხოლოდ ქვედა ნაწილის, ანუ მენჯის. ამ დროს, რა თქმა უნდა, ამ განაკვეთით ჩვენ ზედა მხარეს, თქვათ, ღვიძლი, კუჭი, ასე შემდეგ ნაწლავების გარკვეულ ნაწილს ვერ დავთვალიერებთ, არც ხო არ ვხედავთ. ლაპაროსკოპიით კი, მიუხედავად პატარა განაკვეთისა, ჩვენ მუცელში შეგვაქვს ლაპაროსკოპი, რომელიც გამოსახულებას გვაძლევს ეკრანზე, გადიდებულ გამოსახულებას, რამდენჯერმე გადიდებულ გამოსახულებას ვიღებთ ყველა ორგანოსი, მათ შორის მთელი მუცლის ღრუს ორგანოების, ანუ გარდა გინეკოლოგიური ორგანოებისა, საკვერცხლის, საშულოსნო, ასე შემდეგ, რის ოპერაციასაც ჩვენ გეგმავთ, ჩვენ შემთხვევაში გინეკოლოგები, ჩვენ შეგვიძლია დავათვალიეროთ, ანუ რევიზია გავაკეთოთ მთელი მუცლის.
ნახოთ თანხლები პათოლოგიები, აღმოაჩინოთ ეს პათოლოგიები და თუ საჭიროა და თუ მიზანი შეწონილია, თქვათ ერთდროულად გაკეთდეს ორი ოპერაცია სხვადასხვა, თქვათ ზოგად ქირურგიული და ასე შემდეგ. Ano, paralelur režimši. Paralelur režimši, še sad zlebelia, ki... Sori, problém. Tiach, a ich širátku, ak šem tchua, rode sad kirurgeb vidzachebt, da vtkvat rajmem cuave procesia, ikat šeileba, anc inastar, kegma tor operácia. A rogori ratipis operácia, aris cholmer, omel, em tchueva, ginekologi, už tam vtkvat. A hola zech širi, gachlaut, cire menči, anu, čo enim chrib, tkvat, kista, an, ekstipácia, sašulosnosi, da plius cholet sektomia, laparoskopit. Ano, ერთდროულად შესაძლებელია ორი ოპერაციის ჩატარება, აი ამ პატარა რამდენიმე ნახევარ სანტიმეტრიანი განაკვეთებით და პაციენტის რეაბილიტაცია ისეთივე სტრაფია, როგორც ვთქვათ, ერთი ოპერაციის შემთხვევაში. Tiech ძალიან საინტერესოა და ქალბატონ მარიკა, რამდენად აუცილებელია ექიმი, რომელიც ლაპარასკოპიული მეთოდით მკურნალობს, ანუ აკეთებს ოპერაციას, ფლობდეს ღია წესის ოპერაციის? Tiech, საერთოდ მე არ მიყვარს ტერმინი ლაპაროსკოპისტი, ხშირად ამ ტერმინს ხმარობენ. ეს არასწორი ტერმინია, ზოგადად ქირურგი უნდა ვიხმაროთ, რა თქმა უნდა. Da, იმიტომ რომ სასურველია რომ ქირურგი ფლობდეს ღია წეს, ანუ ტრადიციულ მეთოდს და ასევე ლაპაროსკოპია. ლაპაროსკოპია ამ შემთხვევაში მისთვის უპირატესობა, იმიტომ რომ თანამედროვე პროცედურის წარსული მეთოდია. გინეკოლოგიაში პრაქტიკულად ყველა დაავადებების და ყველა ნოზოლოგიების დროს გამოიყენება. Laparoskopia, ანუ ყველაზე მეტად ფეხი მოიკიდა გინეკოლოგიაში. Არსებობს თუ არა რაიმე ტიპის ოპერაცია, რომელიც ლაპაროსკოპით არ კეთდება და აუცილებელია გაკეთდეს ღია წესით? Არსებობს ესეთი, მაგრამ ძალიან, ესე იგი, შეზღუდული არის ესეთი ოპერაციები. კეთილთვისებიანი პათოლოგიებისას პრაქტიკულად ყველა ოპერაცია შესაძლებელია ლაპაროსკოპით. Გამონაკლებსების გარდა, როდესაც თქვათ ეს პნევმოპერიტონიუმის შექმნა, ანუ აი ამ პროცედურა ლაპაროსკოპიის, თქვათ უკუჩვენება პაციენტისთვის, ეს არის უნივერსალური სიმსუქნის დროს, ან გულის ძარღვთა დაავადებები, ან ზოგადად პაციენტის პრობლემები, რომელიც რაღაცა გამონაკლის წარმოადგენს და ძალიან იშვიათია ესეთი. Არის ასევე ავთვისებიანი პათოლოგიები, მაგალითად საკვერცხის კიბო, რომელიც ძირითადად კი არა, თითქმის 10% გამონაკლისების გარდა, თუ არ ჩავთვლი დიაგნოსტიკას საკვერცხის კიბოს დიაგნოსტირების მიზნით, უნდა ჩატარდეს ღია წესით. Amitom არის კიდევ ისეთი ოპერაციების მაგალითად, როდესაც ლაპარასკოპიას ვაკეთებთ და პაციენტს ანამნეში, ანუ თავისი ცხოვრების განმავლობაში გადატანილი აქვს რამდენიმე ოპერაცია. თქვათ, ეს საკეისრო კვეთა ან რაიმე სხვა ოპერაცია. Машин შესაძლებელია მუცლის ღრუში დაგხვდეს შეხორცებითი პროცესი, რომელსაც ეს გადატანილი ოპერაციები იწვევს. Амитом ჩვენ რო ოპერაციას ვიწყებთ ლაპარასკოპით, შესაძლოა იქ აი ეს ძალიან გამოხატული შეხორცებების მუცლის ღრუში შეხორცები დაავადების ლაპარასკოპის წარმოება ტექნიკურად ხანდახან შეუძლებელია, ამიტომ უნდა გაიჭრას პაციენტი. Და ცოტა უხერხული ხა დაიწყო ოპერაცია, მე სხვას დაუძახო. Ხო, რა თქმა უნდა, ეს მომენტი შეიძლება მოხდეს, მაგრამ რა თქმა უნდა, არ არის სასურველი, ჯობია ორივე მეთოდს ერთმა ქირურგმა გააკეთოს ორივე ოპერაცია, ანუ უფრო დარწმუნებული ხარ, პაციენტს უფრო ესეთ ქირურგი უკეთეს მეთოდს ურჩევს, რა თქმა უნდა. ჩვენ შემთხვევაში უმეტეს შემთხვევაში უკეთესია, რა თქმა უნდა, და ყველა უმეტეს შემთხვევაში მისადაგებელია ლაპარასკოპია, მაგრამ გამონაკლისის დროს, თქვათ, იგივე ქირურგის ხელში მოხდება პაციენტი და რა შემთხვევაში წყდება ხოლმე ლაპარასკოპით ოპერაციის გაკეთება და რა შემთხვევაში ღია წესით და თუ არის ხოლმე შემთხვევები, რომ დაუშვათ პაციენტები დაჟინებით ითხოვენ, რომ გაიკეთონ ან ლაპარასკოპი ან ღია წესით ოპერაცია და რა არის ხოლმე ძირითადად ანუ ამ მოთხოვნის მიზეზი ხო? ანუ უკვე აღვნიშნე, რომ ძირითადად არ ვიცი პროცენტის ვერ გეტყვით, ჩვენ კლინიკაში აი წინა 5 წლის მონაცემით 98% შემთხვევა ქონდა ლაპარასკოპით.
და ვაგინალურად თქვათ ესეთ მეთოდად ითვლება მინი ინვაზიუთა და ამზოგველად. აი ის 12% იყო ღია წესით, თუმცა იქ იყო ძირითადი პაციენტები გულსისწყრდა დაავადებით და აი მძიმე პაციენტები ან ონკოლოგიური, რომელთაც ნუ უკონაჩვენებია ეს ლაპარასკოპია. ამიტომ ძირითადად კეთილთვისებიან ჩვენ ვაკეთებ ლაპარასკოპით. ადრე ძალიან ბევრი იყო პაციენტები და მათ შორის სამწუხაროდ ექიმები, რომლებიც არ იცნობდნენ ამ მეთოდს და ნუ ვერ წარმოედგინათ აი დახურულ მუცელზე როგორ შეიძლება ოპერაცია გააკეთო. ამიტომ აი ვთქვათ ერთ საკურცხეზე რო ქონდა კისტა, პაციენტები მოდიოდნენ და იცით რა მე მირჩიეს, რომ ერთის კი ამოგიღებენ ლაპარასკოპით, მაგრამ მეორე არ ჩანს. ანუ პირიქით არის სრულიად, უკვე აღნიშნე, რომ არ ჩანს კი არა, უფრო კარგად ჩანს, ვიდრე ღია წესის დროს დიახი, იმიტომ რომ გადიდებული გამოსახულებით, ნუ მთელ მუცელს ვათვალიერებთ, ესე ვთქვა, და გამორიცხულია, რომ რამე გამოგვეპაროს. ამიტომ ადრე გჭირდებოდა, მე მჭირდებოდა დარწმუნება, რომ აი იცით რა ჯობია, ასე ისე ისე. ეხა პირდაპირ მოდიან და თვითონ ითხოვენ, რომ აი დაახურული უსისხლო წესით აუცილებლად გამიკეთეთ. და ხანდახან არის ხოლმე, რომ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჯობია ღია და მე გჭირდება დარწმუნება, რომ იცით რა ისე ისე ხო. თქვენ შემთხვევაში ჯობია ეს მეთოდი და ასე შემდეგ. ასე რომ წინ წაიწია აი სამედიცინო განათლება მედიცინასთან ერთად, მათ შორის ექიმების განათლებამ. დიახ, ამაში ძალიან დიდი როლი შეიტანა ბატონმა რევაზ ბოჭორიშვილმა, გახლავთ ესეთი ქირურგი, გინეკოლოგი, რომელიც მოღვაწეობს საფრანგეთში და არის საფრანგეთში ყველაზე ცნობილი ლაპაროსკოპიის ცენტრის დირექტორი, გახლავთ. ანუ მასთან ყოველწლიურად საქართველოდან ძალიან დიდი რაოდენობით ექიმები ჩადიან უბრალოდ ამ მეთოდის გასაცნობად, ზოგი საყურებლად, ზოგი შემდეგ მუშაობს, ზოგი არ მუშაობს, მაგრამ თეორიულად იცის ეს მეთოდი, დიახ, კვალიფიკაციის ასამაღლებლად. იგი პერიოდულად ჩამოდის და ასწავლის და ანუ აი ძალიან უკვე პრაქტიკულად გინეკოლოგი არ დარჩა, რომელიც აი ამ დეტალებში და უპირატესობებში არ ერკვევა ლაპარასკოპიის. და თუმცა ქირურგი მაინც გამოცდილებიდან მოდის და რამდენიმე კლინიკა სულ თბილისში, რომელსაც აი უკვე გამოცდილი და კარგი ქირურგი ყავს, რომელიც ლაპარასკოპიაში მუშაობს. და ავერსის კლინიკაში თუ არიან ეს ქირურგები? ავერსის კლინიკაში ჩვენი გადაცემა ავერსის კლინიკაში, ავერსის კლინიკა პირველი მსმენელს. დიახ, ავერსის კლინიკა პირველი დღიდან, ანუ გახსნის დღიდან 2006 წელია უკვე. 2007 წელს 8 წელს ბოდიში ნოემბერში გაიხსნა და პირველი დღიდან ჩვენ მუშაობთ შტორცის მიერ წარმოებულ, ანუ გერმანელ კომპანიის მიერ წარმოებულ საუკეთესო აპარატურაზე. დღემდე ჩვენთან უმეტესობა გვაქვს ლაპარასკოპიული მეთოდით გინეკოლოგიაში. ასევე რა თქმა უნდა ლაპარასკოპიაზე მუშაობს ზოგადი ქირურგია, ანუ მუცლისღრუს ქირურგია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მარიკა, ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, ჩვენ მსმენელს ვთხოვ, რომ არ გადართემ, გვისმინონ ტალღაზე MFM 103, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. დროებით. რეკლამა რადიო MFM-ის ეთერში. ექიმთა დახელოვნების უროლოგიური კლინიკა გთავაზობთ მიკროქირურგიული ტექნიკის გამოყენებას სხვადასხვა პლასტიკური ოპერაციების დროს, რაც შეუდარებლად აუმჯობესებს მათ შედეგიანობას. ბარიკოცელის შუმდირება, თესლსადინარი გზებისა და შარსადენი მილის გამდარობის აღდგენა, სასქესო ორგანოს დეფორმაციის გასწორება ლოყის ლორწოვანის გადანერგვით, ჰიპოსპადიისა და ეპისპადიის მკურნალობა ერთმომენტიანი მეთოდით, სათესლე ჯირკვლის ჩამოტანა მუცლისუკვდან პარკში ავტოტრანსპლანტაციის მეთოდით, შარდის ბუშტ საშოს ფისტულების პლასტიკა, მარჯნისებრი კენჭის ამოღება თირკმლიდან და თირკმლის რეზექცია კიბოს დროს ჰიპოთერმული აპარატის გამოყენებით. სხვა უროლოგიური კლინიკებისგან განსხვავებით, შენ გაგვაჩნია რეანიმაციის განყოფილება, რომელიც დაკომპლექტებულია უმაღლესი დონის სპეციალისტებით და ყველა საჭირო თანამედროვე აპარატურით. კლინიკის დირექტორი, პროფესორი თამაზ შიოშვილი. მისამართი: ქალაქი თბილისი, უგლიანას ქუჩა ნომერი 5, მეხუთე სართული. ტელეფონი: 2 47 72 12. რადიო MFM-ის სარეკლამო სამსახური 595 04 103.
პირველი სამედიცინო რადიო ყოველ ოთხ შაბათს 18 საათზე წარმოგიდგენთ საავტორო გადაცემას ავერსის კლინიკა გიზმენთ. გამოცდილი ექიმების გუნდი გიპასუხებენ თქვენს ყველა მნიშვნელოვან შეკითხვაზე. ავერსის კლინიკა გიზმენთ. გადაცემა ავერსის კლინიკა გისმენთ ისევ ეთერშია. ჩვენს რადიო მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გინეკოლოგია და კერძოდ ლაპაროსკოპიული გინეკოლოგია. ქალბატონო მარიკა, ჩვენ საუბრობთ წეგან ლაპაროსკოპიის უპირატესობებზე, ზოგადად რა არის ლაპაროსკოპიული მკურნალობა და უშვილობის დროს თუ გამოიყენება ლაპაროსკოპია და რამდენად შედეგიანია ის. უშვილობა ეს დიაგნოზით პაციენტები სამწუხაროდ საქართველოში ძალიან ბევრია და ხშირ შემთხვევაში არასწორი მკურნალობის შედეგად, ანუ სახსრობის შედეგად, როდესაც უკვე ჩემთან მოდიან და საქმე დგება ლაპარასკოპიაზე ან ოპერაციულ ჩარევაზე, უკვე დაგვიანებულია. ხო, ნუ ხშირ შემთხვევაში დაგვიანებულია, მაგრამ მაინც ლაპაროსკოპია არის ის მეთოდი, რომელიც აუცილებლად, რომელსაც აუცილებლად უნდა მიმართოთ უშვილობის დროს, იმ შემთხვევაში თუ პირველი არის კონკრეტული დაავადება, რომელიც ხდება უშვილობის მიზეზი, მაგალითად საკვერცხის კისტა, საშვილოსნოს მიომა და ასე შემდეგ, ბევრი ესეთი პათოლოგია, რომელიც იწვევს უშვილობას. ეს მარტივად პირველადად ამბულატორულ გინეკოლოგთან მიმართვით, ანუ ჩვეულებრივ გინეკოლოგთან მიმართვით ეხოსკოპიური კვლევით შესაძლებელია ამის დადგენა. მაშინვე, რა თქმა უნდა, ეს გინეკოლოგი გადმოამისამართებს ოპერაციაზე. Ну имазе агар давицებს საუბარსო მეთოდი, რა მეთოდით უნდა გაკეთდეს ეს ოპერაცია, რა თქმა უნდა, არ აღიაწესით და არ უნდა გავჭვათ პაციენტი, არამედ ლაპარასკოპით. არიან ასევე პაციენტები, რომელსაც გამოკვლევების შედეგად უკვე გარკვეული, აი პირველადად ეხოსკოპიურად თქვა თან გასინჯვით არის მება ესეთი პათოლოგიის დიაგნოზი, თქვა რაც ჩამოთვალე და რომელიც შეიძლება იყოს უშვილობის მიზეზი, არამედ გარკვეული გამოკვლევებით მაინც მივდივართ იქამდე, რომ გჭირდება ოპერაცია. ეს გახლავთ უკვე დიაგნოსტიკური ლაპაროსკოპია, ანუ ვერ პოულობთ უშვილობის მიზეს კონკრეტულს და მაშინ დგება საკითხი, რომ ხომ არ არის ისეთი ანომალია, განვითარების ანომალია ერთი, რომელიც არ ჩანს თქვათ ეხოსკოპიაზე, ასე შემდეგ სხვა დამატებით ფუნქციურ დიაგნოსტიკურ კვლევებზე, და მეორე, ხომ არ არის გადატანე, ხომ არ აქვს პაციენტს გადატანილი ინფექცია, რომლის შედეგადაც სფალოპის მილების ფუნქციონირება არის დაქვეითებული, ან საერთოდ აღარ არის მათი ფუნქციონირება. და მაგალითად რა ინფექცია შეიძლება? ნებისმიერ სქესობრივად გადამდები ინფექცია, სამწუხაროდ ბევრ პაციენტში ესეთი ინფექცია, ბევრმა პაციენტმა თავი გადატანილზე ვერ იგრძნო ესე მწვავე თქვათ და არ იმკურნალა, ანუ ესეთი მწვავე ანტიპროცესი არ ქონია, გაეპარა ეს პროცესი და მე გადავიდა ეს ქრონიკულ ინფექციაში. ხშირად, რა თქმა უნდა, სქესობრივად გადამდებია, თქო მამაკაც არაწუხებს და მე ეს ქალში იწვევს აემოშულობას, ხო, ქალში ვლინდება ესეთი სახით. ეს შეხორცებები, რომელიც შეიძლება განვითარდეს ფალოპის მილების გარშემო და გამოიწვიოს მათი დახშობა ან ფუნქციის დაქვეითება, სამწუხაროდ არ ჩანს, აი ესე რადიოლოგიურად, ანუ ეხოსკოპიურად, ან რაიმე სხვა კვლევებით. იგივე მილების გამტარობაც შესაძლებელია, ეჭვი მიიტანოს, რომ აი გამტარობა დარღვეულია, მაშადმე მილია დახურული. ამ შემთხვევაშიც დგება საკითხი იმის შესახებ, რომ უნდა ჩატარდეს დიაგნოსტიკური ლაპაროსკოპია, ანუ დიაგნოზი უნდა დაისვას ოპერაციის შედეგად. და ხშირად არის, რომ სწორედ ეს შეხორცებები, შეხორცებს აღმოაჩენთ ოპერაციის დროს, რაც იწვევს უშვილობას. თუ შესაძლებელია ფალოპის მილების გადარჩენა და მწვავე და ქვემწვავე პერიოდში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია აი ამ შეხორცებების გათიშვას ვაკეთებთ, მოიკვეთება ფალოპის მილები, განთავისუფლდება და მერე მუშაობს.
თუ რა თქმა უნდა დაგვიანებულ შემთხვევასთან გვაქვს საქმე, ესეთი ხდება, როდესაც წლების განმავლობაში ანთება და ის მილი უკვე ფიზიკურად მილს აღარ გადავარჩენთ, მაშინ რა თქმა უნდა ხდება მილის ამოკვეთა, რომ იგი მომავალში არ გახდეს უკვე ინფექციის გამწვავების წყარო, ანუ უკვე პაციენტის არაშულოსნობაზე ლაპარაკი, არამედ ჯანმრთელობაზე ლაპარაკი. ამიტომ ძალიან დიდ ინფორმაციას ამ დროს დიაგნოსტიკის და ერთდროულად მკურნალობის მიზნით გვაძლევს ლაპაროსკოპია, ანუ მუცლისყრუს დათვალიერება. Da ber mizes khshir shemtkhovashi zalyan bevri ai dges 4 operatsia gaoketes 3 akidan ushulobit iqo patsienti da 3-ves aghmoachda mizesi anu manamde gaurkoveli magram 2 shemtkhovashi shekhurtsebi konda es shemtkhovashi laparoskopiastan ertat chatarda საშულოსნო ზღრუს, ასევე ენდოსკოპიური ოპერაცია დათვალიერება, რომელსაც ჰისტეროსკოპია ქვია, და ჰისტეროსკოპიითაც აღმოაჩინეთ ანომალია უკვე განვითარების ძგიდე. ძგიდის მოკვეთით პაციენტს აქვს შანსი, რა თქმა უნდა, რომ დარჩეს ორსულად. დიახ, და ქალბატონო მარიკა, რადგან თქვენც ახსენეთ, რომ ეს უშვილობის პრობლემა ძალიან მწვავეა და თუნდაც დღევანდელ დღეს მხოლოდ ერთი დღისთვის 4 ოპერაცია საკმაოდ ბევრია. უშვილობაზე განვაგრძოთ ისევ საუბარი და სხვა ანუ ჩამოთვალოთ ის ინფექციები, მიზეზები, რაც იწვევს უშვილობას. უშვილობას, ანუ უშვილობის ერთ-ერთი წამყვანი მიზეზი, ანუ არის აი ამ რაც აღნიშნე. ინფექცია წამყვანი არ არის, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი მილების პათოლოგიის არის გადატანილი ინფექცია. ანუ მილები არის ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, კვანძოვანი ძირითადი წრეში ძირითადი რგოლი, რომელიც განაპირობებს შვილოსნობას, ანუ საკვერცხიდან ოვულაციის შედეგად კვერცხუჯრედმა უნდა გაიაროს ფალოპის მილი, ფალოპის მილმა პერისტალტიკის შედეგად უნდა გაატაროს, მოხდეს საშვილოსნოს ღრუში, იქ მიემაგროს, ანუ ბევრი ეტაპებია და მილების ოკლუზიის ან დააკეტვის შედეგად, რა თქმა უნდა, ეს გოლი ამოვარდება და უკვე იქ მილების, ხო, ანუ ისევ გამიმართოთ, წვავე შემთხვევაში აი ხდება მილების გადარჩენა, შესაძლებელი ასე შემდეგ განიკურნება და დაგვიანებულზე უკვე ვეღარ შველით ამ მილს ვიღებთ და ესეთ პაციენტები მიდიან უკვე ხელოვნურ რეკომენდაციას ეწევთ ხელოვნურ განაყოფიერებას. ინფექციებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ძირითადად ეს ინფექციები გადაეცემა სქესობრივი გზით, იმიტომ რომ ვისაც არ აქვს სქესობრივი ცხოვრება, იმას მილების პათოლოგიები პრაქტიკულად მე არ მინახავს, ესეთი არც იშვიათად არც არსებობს და ეჭვიც არ მიგვაქვს როგორ წესი. ანუ აუცილებლად მე ურჩევდი ქალებს რომ და წყვილებს საერთოდ რომ დაქორწინებამდე, სქესობრივ ცხოვრებამდე და საერთოდ ოჯახის დაგეგმამდე აუცილებლად გამოიკვლიონ აი ინფექციებს. ეს უბრალო მამაკაცის თქვათ ნაცხის აღება ხდება და იგივე ქალის ნაცხის არის უამრავი დაავადება, ტრიხომონიაზი ასე შემდეგ, ბაქტერიები, რომელიც აი სქესობრივად გადამდებია და შემდგომ იწვევს აი ესეთ გართულებებს. ამიტომ თუ ამ გართულებებს გარო თავი ავირიდოთ, საჭიროა რა თქმა უნდა დაგეგმა ორსულობის. Da ეს ამ რგოლს, აი ამ მიზეს ინფექციებისას ამოვაგდებთ. ევროპაში ბოლოს გახდით ახლობთ 3 თვის განმავლობაში არც ერთი ოპერაციებს რომ აკვირდებოდი, აი გარეორსულობა, ეს მილების შეხორცებები, აი პრაქტიკულად არ არის, ან სქესობრივი დაავადებები, ну, საერთოდ აღარ არსებობს განვითარებულ ქვეყნებში. სქესობრივად განდამდები, რომელიც აი გამწვავებული შემთხვევები, იმიტომ რომ პრევენცია ხდება კარგი საზოგადოების დონე, აი ამ კი ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ახალგაზრდების უფრო შეგნებულად უდგებიან ამ თემას.
Diagnam, ano, თქვენ ეს ჩამოთვალეთ ვისაუბრეთ ფაქტორ დიაგნოსტიკაზე მკურნალობაზე. Და დავუშვათ რა ნიშნები, რა სიმპტომები არის ის, რომელიც გვაუწყებს, რომ ხომ არ მივიდეთ გინეკოლოგთან და გავასინჯოთ, ვიდრე დავუშვათ ქრონიკულში გადავატა ეს სიმპტომები. Ну, ეს წვავე. Диах. წვავე. წვავე ამთელ პროცესს, რა თქმა უნდა, ყველა. ხო, ну თავიდან დავიწყოთ, რომ როდესაც ბავშვს დაგეგმავ და საერთოდ სქესობრი პარტნიორს არჩევდა, მასთან ცხოვრებას დაგეგმავ, ну პროფილაქტიკური გამოკვლევა, ეხოსკოპია, ნაცხის ანალიზი, რა თქმა უნდა, უნდა გაიგეთო. პლუს მამაკაცმა არის კიდევ რაღაც ვირუსები, რომელიც და ჩაბარდეს. გინეკოლოგს ანუ პროფილაქტიკურად უნდა მიმართოთ ამ ეტაპზე. ასევე იმისთვის, რომ არა მარტო ინფექცია, არამედ ურსულობას რომ გეგმავთ, უნდა ვიცოდეთ რაიმე დაავადება ხო არ გვაქვს, ამიტომ რომ არსებობს აი საკვერცხის კისტები, პოლიპები, რომელიც არაწუხებს ქალს, კლინიკას არ იწვევს, ანუ ჩივილებს, მაგრამ ასეთ ფონზე არ ხდება დაურსულება, ან თუ ხდება, ამას მიუყვავართ გართულებამდე, ხო? ანუ აი განსაკუთრებით საშიშა საკვერცხის კისტები, იმიტომ რომ შეიძლება ამ კისტი დაურსულდე, მაგრამ არის რისკი, რომ თქვათ მალიგნიზაცია მოხდეს ამ კისტის, ანუ გადაგვარება რაიმე პროცესში, თუ იქ არის ნეოპლაზიური უჯრედები და არის წინასწარ განწყობა ამისადმი. ამიტომ არაფერ შემთხვევაში არ შეიძლება ურსულობის ისე დაგეგმა, რომ არ ვიყოთ გამოკვლეული. ანუ გინეკოლოგს რა თქმა უნდა უნდა მიმართოთ, რაც არ უნდა თავს თვლიდეთ ჯანმრთელად, უნდა მიმართოთ აი პრევენციულად, პროფილაქტიკის მიზნით და ну, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ უნდა მიმართავთ და პაციენტი მოდი, როცა უკვე მწვავე ანთება, ანუ როდესაც ტკივილია, გამონადენია, რომელიც ტემპერატურაც მიუთითებს ანთების პროცესზე, ну, მაშინ ქალები იძულებულები არიან, რომ მოვიდნენ, რა თქმა უნდა და ამ შემთხვევაშიც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება სახლში რაღაცა მეზობელმა მითხრა ის დალიე, ეს დალიე. ხო, ესეთი რაღაცები 21 საუკუნეში, როდესაც არის დიაგნოსტიკის კარგი მეთოდები, არიან უკვე მაღალკვალიფიციური ექიმები უკვე ესეთი თვითკურნალობა სახლში დაუშვებელია, რა თქმა უნდა. და დიაგნოსტიკის შემდეგ რამდენი ხანი გრძელდება ხოლმე დაუშვათ ამ წვავე ინფექციის დროს მკურნალობა რა ხანგრძლივობის არის, ანუ ეს ძალიან ინდივიდუალური, რა თქმა უნდა, გააჩნია საშუალოდ ერთი კვირ ანტიბაქტერიულ თერაპიაზე თუ რაიმე რთულ შემთხვევთან არ გვაქვს საქმე. და თქვენ ახსენეთ ქალბატონო მარიკა, რომ საზღვარგარეთ ძალიან დაბალია პროცენტი დაუშვათ მესეთი წვავე ინფექციების. Საქართველოში რა ეტაპზე მოგმართავენ ხოლმე უფრო ხშირად პაციენტები? ანუ როგორი მდგომარეობა აქვთ? საქართველოში ძალიან ხშირია. პრაქტიკულად ყველა ნაცხში მწვავე იქნება თუ ქრონიკული. განსაკუთრებით პაპ ტესტს როცა ვიღებ ტყილიდან ნაცხს, ну იქ ტრიხომონას უჯრედი რო არ გამოიპაროს, კრებული არის ხოლმე. შეიძლება წვავე არ იყოს, მაგრამ ну როდესღაც გადატანილი შეიძლება ქალს არ ქონდა ის წვავე, მაგრამ ну მეუღლეს მტარებლობით ესე ვთქვათ, ან წვავეა გადატანილი, ან რაღაცა ის მაინც აქვს. ამიტომ ძალიან დაბალია აი მკაცების, მამაკაცების საქართველოში იმის შეგნება, გათვიცნობიერება, რომ ეს ინფექცია არის ძალიან სახიფათო მათი და მათი მომავალი მათთვის და მეუღლეებისთვის. აი ზუსტად აი იგივე შვილოსნობას თავი დავნებთ. შემდგომ გართულებების ხრევ. ხა იმდენი ინფექციაზე იმდენი ვილაპარაკეთ, რომ ძალიან ბევრი სხვა მიზეზია უშულობის, უფრო მაღალი პროცენტობით რომელიც იწვევს, მაგრამ ეს ნუ ერთ-ერთია და არანაკლებ მნიშვნელოვანი. კიდევ რა, კიდევ ჩვენ დაგვჭა ცოტა რეკლამამდე დრო და კიდევ რომელიმე მიზეზი გარდა ინფექციებისა რა შეიძლება გახდეს უშულობის მიზეზი, რადგან ისეთი აქტუალურია ეს თემა? დიახ, ასე გავამახვილოთ ყურადღებას. ალბათ, ალბათ არა, რა თქმა უნდა, ერთი რგოლი აღნიშნეთ რომ არის მილები და მეორე რგოლი კიდევ ერთ-ერთი რგოლი არის საკვერცხის მოწესრიგებული ფუნქცია. ანუ საკვერცხე უნდა მუშაობდეს გამართულად, მენსტრუალური ციკლი უნდა იყოს რეგულარული. ეს ციკლის გადაცდენა, თქვათ, გაიშვიათება ან პირიქით სისხდენა და სიჭარბე მიუთითებს, რომ
პაციენტი ანუ ის ქალი არ არის ჯამთელი რაღაცა პრობლემა. ანუ ამას უნდა დროულად მიხედვა, საკვერცხის ფუნქცია უნდა მოწესრიგდეს, თუ გვინდა რომ მასში მოხდეს ოვულაცია, ანუ აი კვერცხუჯრედის გამოყოფა და ასე შემდეგ. ესეც ერთ-ერთი კი არა ერთ-ერთი წამყვანი მიზეზი არის უშვილობის, რა თქმა უნდა. ამის მოწესრიგება შესაძლებელია რეპროდუქტოლოგთან, ანუ სპეციალისტთან, სპეციალიზებულ კლინიკაში, ექიმ რეპროდუქტოლოგთან, ანუ უშვილობის სპეციალისტთან, რომელიც დაგიდგენთ მეთოდს და შეგირჩევთ სწორი მკურნალობის, დაგიდგენთ მიზეზს და შეგირჩევთ სწორი მკურნალობის მეთოდს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. რადიო მედეფემის სარეკლამო სამსახური 595-04-103. პირველი სამედიცინო რადიო ყოველ ოთხ შაბათს 18 საათზე წარმოგიდგენთ საავტორო გადაცემას ავერსის კლინიკა გიზმენთ. გამოცდილი ექიმების გუნდი გიპასუხებენ თქვენს ყველა მნიშვნელოვან შეკითხვაზე. ავერსის კლინიკა გიზმენთ. გადაცემა ავერსის კლინიკა გისმენთ ისევ ეთერშია. ჩვენს რადიომს მენელ შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ქირურგი, გინეკოლოგი, ონკოგინეკოლოგი ქალბატონი მარიკა ჯაფარიძე. ჩვენ საუბრობთ გინეკოლოგიაზე და ქალბატონ მარიკა, ისევ ლაპარასკოპიულ ოპერაციებს რომ დაუბრუნდეთ, რა დროს გამოიყენება და რა უპირატესობები აქვს ლაპარასკოპიით მკურნალობას? ჩვენ გადაცემის დასაწყისში კი მახსენეთ, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მომსმენელს. დიახ, ლაპაროსკოპია კიდევ ერთხელ არის ეგრი წოდებული უსისხლო მეთოდი, მუცლისხლის დათვალიერება და გინეკოლოგიის შემთხვევაში ყველაზე ფართოდ გამოიყენება გინეკოლოგიაში. ზოგად ქირურგიასთან კიდევ უფრო მეტად, ანუ თითქმის ყველანაირი ნოზოლოგიის ოპერაციის ჩატარება შეიძლება ლაპაროსკოპიად. უპირატესობა უკვე ვთქვით, ერთი უპირატესობა რომ არის სწრაფი რეაბილიტაცია, იმის გამო რომ პაციენტს აქვს პატარა 9 სანტიმეტრიანი 2-3 რამდენიმე განაკვეთი და არ აქვს დიდი ჭრილობა, რაც იწვევს ძირითად დისკომფორტს ოპერაციის შემდეგ. ანუ ოპერაციიდან რამდენიმე საათში შეგვიძლია პაციენტი ავაყენოთ, დადის, აქტიურია და პრაქტიკულად 24 საათში ბინაზე ეწერება. ანუ ტკივილის არარსებობა. კიდევ ერთი უპირატესობა ლაპაროსკოპიის არის ის, რომ სისხლის დანაკარგი ამ ოპერაციის დროს ნაკლებია, იმიტომ რომ იქ სპეციალური ინსტრუმენტებია, ეგრეთ წოდებული ბიპოლარი, რომელთაც ხდება კოაგულაცია ქსოვილების და ამის შემდეგ მათი გაკვეთა არანაირ სისხლის დანაკარგს, ანუ პრაქტიკულად სისხლის დანაკარგის გარეშე ჩაივლის ლაპაროსკოპია, ამიტომაც უწოდებენ უსისხლო მეთოდს. კიდევ ბევრი უპირატესობები აქვს, ანუ ვთქვათ ლაპარასკოპიის მერე ღია წესისგან განსხვავებით, როდესაც გამოვიყენებ ვთქვათ ტამპონს, ხელთათმანს, ტალკიან ხელთათმანს და ასე შემდეგ, ამ დროს ლაპარასკოპიის დროს ეს არ გვაქვს შეხება ესეთი უხეში მუცელში ნაწლავებთან, ამიტომ ეს არ იწვევს შეხორცებებს, ანუ შეხორცებების განვითარებას. შესაბამისად პოსტოპერაციულად შეხორცებები არ გვაქვს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტებში, რომელთაც თავისი რეპროდუქციული ფუნქცია არ დაუსრულებიათ, ანუ კიდევ გეგმავენ შვილის ყოლას. აი მცირე მენჩი, ანუ დანამატების არეში შეხორცებები ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება გახდეს უშვილობის, ანუ რამდენიმე გადატანილი ოპერაცია, რაც მეტია კიდე ეს ღია წესით, ემატება ეს შეხორცება და ყოველთვის კი არა, შეიძლება უმრავლეს შემთხვევაში შეიძლება გახდეს მეორადად უშვილობის მიზეზი. ანუ ეს უპირატესობა კიდე ლაპარასკოპიას. და კიდე რამდენიმე და ბევრი უპირატესობის გარდა ის, რომ ვიზუალიზაცია კარგია, მთელ მუცლისხლს ვათვალიერებთ, ონკოლოგიური პათოლოგიებისას შეგვიძლია მიკრომეტასტაზებიც კი აღმოაჩინოთ გადიდებული გამოსახულებით, რომელიც შეიძლება ონკოლოგიაში გამოიყენება ლაპარასკოპიაში. დიახ, ამაზეც გიპასუხებთ და ბოლოს უდიდესი უპირატესობა პაციენტისთვის არის, რა თქმა უნდა, ჭრილობის არარსებობა, ანუ პრაქტიკულად აი ეს პატარა განაკვეთები
ოპერაციის მერე ჭრილობის არჩება, ვთქვათ, უხეშ ნაწიბურად. Ამიტომ ყველაზე უფრო ეს მოწონთ პაციენტებს. დიახ. აი და ონკოლოგია. დიახ, თქვენ და გინეკოლოგია და ონკოლოგიაში. დიახ, ადრე გამოიყენება და ეფექტურია ეს მეთოდი. დიახ, პირველი ოპერაცია 1900 გინეკოლოგიური ესეთი რაც ქვია კლასიკური ლაპარასკოპიური ოპერაცია ჩატარდა 1998 წელს ამერიკაში პროფესორი გარი რიჩის მიერ საშვილოსნო ექსტიპაცია და ხოლო 99 წელს ანუ 1 წლის მერე უკვე ჩატარდა ონკოლოგიური ოპერაცია ანუ ყელის კიბოს გამო ლაპაროსკოპიული საშუალო სექტიპაცია პარამეტრიუმით, ანუ ეგრეთ წოდებული ვერდგეიმის ოპერაცია. რაც დღესაც წარმოადგენს ურთულეს ოპერაციას ლაპაროსკოპიით და დღესაც ქირურგი, რომელსაც ამას აკეთებს, ითვლება ძალიან მაღალ კვალიფიციურ ქირურგად. ანუ ონკოლოგიაშიც არის პათოლოგიები განსაკუთრებით უროლოგიაში ფართოდ გამოიყენება, თუმცა ახლა რობოტზე გადავიდნენ. ეს ცალკე თემა კიდე იგივე ლაპარასკოპიის პრინციპია, მაგრამ რობოტით დავინჩით ეგრეთ წოდებული რობოტით მუშაობს ქირურგი და ნაკლები, ვთქვათ, ქირურგისთვის ნაკლებ დამღლელია და გინეკოლოგიაშიც დღესაც ითვლება ბევრი ნოზოლოგია, ანუ საშვილოსნო სტანის კიბო უმჯობესია ლაპაროსკოპიით. ამ დროს ვაკეთებთ ლიმფოდისექციას მცირე მენჯის, ანუ ლიმფური კვანძების ამოკვეთას და ეს ლიმფური კვანძების ამოკვეთა ლაპაროსკოპიით ბევრად ნაკლებ ტრამულია, ნაკლებ სისხდენია, უფრო კარგი ვიზუალიზაცია გვაქვს და ბევრად ჯობია ღია წესი წარმოებულს და რეაბილიტაციაც უფრო სწრაფია. ადრე ითვლებოდა და დღესაც პრინციპში ითვლება, რომ საკვერცხის კიბო აუცილებლად უნდა ჩატარდეს გაკვეთით და რამდენიმე წლის წინ რო გეკითხათ, მეც ამას გეტყვით აუცილებლად. თუ არ ჩავთვლით პირველ სტადიებს, როდესაც გვინდა დიაგნოზის დასმა, ან ბიოპსია, თქვათ, მასალის აღება დიაგნოზის დაზუსტებისთვის, ამის წარმება ლაპარასკოპიდან შეიძლება, მაგრამ სამწუხაროდ საკვერცხის კიბო ის რაღაცა, რომ პირველ სტადიაზე მისი დიაგნოზის დასმა თითქმის არ ხდება. როგორც წესი პაციენტები ეს ჩივილი ეწყებათ ასციტით, ანუ აი მუცლის შებერილობით, როდესაც უკვე საქმე გვაქვს მეორე მესამე სტადიასთან. ამ დროს ღია წესით ოპერაცია ნაჩვენები, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში უკვე დაიწყეს საზღვარგარეთ არის კვლევები ვიტარდება ლაპარასკოპიით ოპერაციების წარმოებაზე. ანუ მომავალში სავარაუდოდ ძალიან გაფართოვდება ეს ლაპარასკოპიის კიკი. ლაპარასკოპიით ჩატარდება. ქირურგიაშიც და იმაშიც გინეკოლოგიაშიც აი ეს ჩვენებები ლაპარასკოპიით კიდე უფრო მასშტაბური გახდება და მე იმედი მაქვს, რომ ონკოლოგიაში ჩვენ ქართველები და ონკოლოგები, ვთქვათ, საქართველოს დაეწევა ამ ტენდენციას, ანუ ლაპარასკოპიით ოპერაციის წარმოებაზე და მეტი ონკოლოგი, მეტი ქირურგი, გინეკოლოგი ისწავლის აი ამ მეთოდს. დიახ, და ქალბატონო მარიკა, ცოტა თითქოს უკვე უხერხულია ამ ტიპის დასმა, მაგრამ მაინც უნდა გკითხოთ. ლაპარასკოპიული ოპერაციის შემდეგ რა გართულებებმა შეიძლება იჩინოს თავი და რატო? ლაპაროსკოპი ნებისმიერი ოპერაცია. ხო, ინდივიდუალური ლაპაროსკოპიაზე, მაგრამ მაინც სპეციფიური გართულება, როგორც ესეთი ლაპაროსკოპიას არც მახსენდება. თეორიულად არის აღწერილი, რომელიც პრაქტიკაში ძალიან იშვიათია და თუ სწორი ტექნიკით აკეთებ ამ ოპერაციას, რა თქმა უნდა, ესეთი რამე არ მოხდება, მაგრამ შესაძლებელია აი ამ ინსტრუმენტით, ან ტროაკარი ქვია ინსტრუმენტს, რომელთაც ჩავდივართ მუცელში და შეგვაქვს შემდეგ სამუშაო ინსტრუმენტი. აი ამ ტროაკარით მუცელში ჩასვლისას არ უნდა დაზიანდეს გარკვეული ორგანოები, იმიტომ რომ ბრმად ჩავდივართ პირველ ინსტრუმენტს, ნაწლავის დაზიანება, იგივე რაიმე არტერიის დაზიანება, ანუ სწორი ტექნიკით ჩასვლისას ესეთ რამე არ მოხდება. კიდევ არის აი ამ ემბოლით გართულება, რომელიც მე არ შემხედრი, არც გამიგია საქართველოს მომხდარიყოს და წიგში წერია, მაგრამ იგივე სიტყვა, სწორი ტექნიკით გაკეთებული არ თულდება.
სხვა გართულებებს რაც შეეხება ჩვეულებრივად ყველა ოპერაციას როგორც აქვს გართულება თქვათ რაღაცა პოსტოპერაციული სიხდენა ესა ისა ესეც რა თქმა უნდა შესაძლებელია ლაპარასკოპის მერე შეიძლება ეს რამე მივიღოთ ძალიან დაბალ პროცენტში მაგრამ მაინც და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდზე უნდა გითხოთ რა მეთოდია და რა დროს გამოიყენება ჰისტეროსკოპია ან საშვილოსნოს დათვალიერება ესეც თანამედროვე ენდოსკოპიური მეთოდია გინეკოლოგიაში და ძალიან ფართო გამოყენება ჰპოვა მან ჩაანაცვლა ეს გამოფხეკა საშვილოსნოს ღრუსი რომელიც ტრამულ მეთოდს წარმოადგენს და ხშირია მას შემდგომ გართულებები აი რა დაავადების გამოცკეთილი თქვა პოლიპის გამო გამოხეკვის მერე პოლიპის რეციდივები და ასე შემდეგ ჰისტეროსკოპია გახლავთ საშვილოსნოს ღრუს დათვალიერება იგივე ენდოსკოპის საშუალებით და გამოსახულებას ვიღებთ ეკრანზე ანუ ჩვენ საშვილოსნოს დაავადების არსებობა ანუ პოლიპია მიომა ძგიდია თუ ნებისმიერი რამე რომელიც თქვა წინასწარ გვაქვს დიაგნოსტირებული ანუ ვიცით რომ გვაქვს და სამკურნალოდ ვაკეთებთ ამას ან იგივე აი უშულობის დროს აღნიშნე შეიძლება არ ვიცოდეთ წინასწარ დიაგნოზი არ გქონდეს მაგრამ ანამნეში თქვა პაციენტს აქვს შეწყვეტილი ორსულობა ან რაღაც ციკლის დარღვევა ან რაღაცა პრობლემა როდესაც საკითხი დგება რომ რაიმე ანომალია ხომ არ გვაქვს ღრუში ისეთი რომელიც ეხოსკოპიურად არ ჩანს ძალიან ხშირია ესეთი პათოლოგიები როდესაც აი ჰისტეროსკოპიათი აღმოვაჩენთ ისეთ პათოლოგიას რომელიც იწვევს ამ უშულობას შეხორცებები ძგიდე გაორება საშვილოსნოს ღრუსი ასე შემდეგ. ანუ ამის როგორც დიაგნოსტირება, ასევე მკურნალობა შეიძლება ამ მეთოდით. მეთოდიც ძალიან დამზოგველია, ოპერაცია პრაქტიკულად რამდენიმე წუთიანია, ვენური ნარკოზი, ზოგადი ნარკოზი არ ჭირდება და პაციენტი რამდენიმე საათში უკვე აქტიურია და სახლში მიდის. და ძალიან ფართო ჩვენებები აქვს ჰისტეროსკოპიას, ანუ საშვილოსნოს ღრუში ნებისმიერი პათოლოგიის დროს სუბმუკოზური მიომა, პოლიპი და ასე შემდეგ, პოლიპის დროს ადრე ფიქავდნენ, რა თქმა უნდა, ეხლა პრაქტიკულად ყველა გინეკოლოგმა იცის, რომ გამოფხეკვას საერთო უხეშ მეთოდს ჯობია ჰისტეროსკოპით ოპერაციის წარმოება. და ქალბატონ მარიკა, ვისაუბროთ ავერსის კლინიკაზეც, ანუ რა მომსახურების მიღება შეუძლია პაციენტს გინეკოლოგის თვალსაზრისით, ანუ ლაპარასკოპიული ოპერაცია და შეიძლება გაიკეთოს რას თავაზობთ თქვენთან მოსულ პაციენტებს. ავერსის კლინიკაში, ჩვენს ცენტრალურ კლინიკაში ვაჟებშაულაზე არის განყოფილება ცალკე გინეკოლოგიური განყოფილება, სადაც 12 საათის განმავლობაში, ანუ პრაქტიკულად მთელი დღის განმავლობაში, დილის 9-დან საღამოს 9 საათამდე პაციენტს შეუძლია მიიღოს ნებისმიერი გინეკოლოგიური მომსახურება, ანუ კონსულტაცია და ნებისმიერი კვლევები, რომელიც თანმოყვება გინეკოლოგის კონსულტაციის საჭიროების შემთხვევაში იქნება ყელის საშვილოსნოს ყელის მიკროსკოპში დათვალიერება, ანუ კოლპოსკოპია. საშვილოსნოს ყელის და დაავადებების მკურნალობა, ანუ ეგრეთ წოდებული კრიოდესტრუქცია და ასე შემდეგ, რადიოტალღური აპარატით კოაგულაცია და ნებისმიერი სხვა დაავადების მკურნალობა, ანუ ამბულატორიული განყოფილება ჩვენ კლინიკაში ყველა პრაქტიკულად მოიცავს ყველაფერს. მათ შორის ყავს ექიმი რეპროდუქტოლოგები, რომელიც ასევე მართავს უშულო პაციენტებს. ყველა გინეკოლოგი ჩვენთან მართავს ორსულებს და ყველა გინეკოლოგი კვალიფიციურია იმ საკითხებში, რომ დროულად საკითხი როცა დადგება ქირურგიულ ჩარევაზე, დროულად გადაამისამართოს პაციენტი ამ შემთხვევაში ჩემთან. ქირურგიას რაც შეეხება, ჩვენთან ყველა მასშტაბის გინეკოლოგიური ოპერაცია ტარდება, დაწყებულია ეს მე ვიტყოდ ყველაზე მარტივი ჰისტეროსკოპიიდან, დამთავრებული ონკოლოგიური ოპერაციებიდან. ანუ გინეკოლოგიაში არის საერთოდ სამი მიდგომა, ეს არის ტრადიციული ღია წესით, ლაპარასკოპიული და ვაგინალური მიდგომა. ჩვენთან სამივე მეთოდით
სრული მასშტაბით კეთდება ოპერაციები, ხდება რა თქმა უნდა პაციენტისთვის საუკეთესო მეთოდის და მისთვის მისადაგებელი მეთოდის შერჩევა. მათ შორის ონკოლოგიური ოპერაციების დროს. ანუ თქვენთან მოსულ პაციენტს შეუძლეს სრული მომსახურების მიღება, ანუ გამოჩენის თემა. ისე რომ არ გამომივიდეს რა აბსოლუტურად ყველაფერი. კი, ყველაფერი. გარდა ხელოვნური არ გვაქვს ხელოვნური განაყოფიერების განყოფილება, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ხდება ასეთი პაციენტების დროულად გადამისამართება. თუ პაციენტი ჩვენ პირობებში ვერ ჩაიტარებს იმ მომსახურებას, რასაც ქვია ხელოვნური ჭირდება და რა თქმა უნდა ვერ ჩაიტარებს, ხდება მისი გადამისამართება შესაბამის კლინიკაში კი. დიახთა მე აქვე გამოვაცხადებ კიდევ ერთხელ ავერსის კლინიკის მისამართს, ეს არის ვაჟა-ფშაველას გამზირი 27B და საინფორმაციო ტელეფონი 2500-700, მსურველ შეუძლია დარეკოს და ჩაეწეროს მიღებაზე და ქალბატონ მარიკა გადაცემის ბოლოს რა იქნება თქვენი რჩევები ჩვენი რადიო მსმენელისთვის. მე რადიო მსმენელს და ქალებს, ჩემს პაციენტებს და პოტენციურ პაციენტებს ურჩევდი, რომ დროულად ჩივლების შემთხვევაში დროულად მიმართონ ექიმს, რათა არ მოხვდნენ თუნდაც საოპერაციო მაგიდაზე. ანუ დროული დიაგნოსტიკა, ეს არის საუკეთესო პრევენცია ნებისმიერი დაავადების. იგივე ჩვენ აღვნიშნეთ უშვილობის პრობლემები, როდესაც გეგმავთ ოჯახის შექმნას, როდესაც გეგმავთ შვილის სკოლას, რა თქმა უნდა დაიწყოთ გინეკოლოგთან ვიზიტით ეს ყველაფერი და არ დაგჭირდებათ ისეთი ჩარევები, როგორც არის თუნდაც ლაპარასკოპია. დიახ, ქირურგია და ქირურგია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ნებისმიერი ოპერაცია არის სტრესი ორგანიზმისთვის და არასასურველია, რა თქმა უნდა. Ну, თუ სხვა გამოსავალი არ გვაქვს, ამიტომ მე ვისურვებდი, რომ საქართველოში ეს კულტურა ექიმთან მიმართვიანობის ამაღლდეს და ნებისმიერმა ქალმა წელიწადში ერთხელ აუცილებლად უნდა მიმართოს გინეკოლოგს. და გოგონების შემთხვევაში რა საკიდან შეუძლიათ მიმართონ გინეკოლოგს? გოგონების შემთხვევაში, დიახ, როგორც წესი ითვლება, რომ ეს გარდატეხის ასაკში ციკლის დარღვევის მიუხედავად, თუ არ გვაქვს საქმე სისხლდენასთან ან რაიმე პათოლოგიებთან, ეს იშვიათი მენსტრუაცია და გადაცდენები ზედმეტად, გადაცდენების შემთხვევაში არ უნდა ჩავერიოთ ზედმეტად და 17-18 წლამდე ნორმალური ეხოსკოპიის შემთხვევაში არ უნდა შევაწუხოთ, თქვა ეს ბავშვი, ანუ 18 წლამდე იწვება ბავშვად, შესაბამისად მისი ეს რეპროდუქციული სისტემა ყალიბდება, ამიტომ ზედმეტი ჩარევა თუ არ გვაქვს რაიმე გართულებები და აი ძიმე ფუნქციური დარღვევები სასურველი არ არის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მარიკა საინტერესო საუბრისთვის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომწანებისთვის. ჩვენს რადიო მსმენელს კი შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ქირურგი, გინეკოლოგი, ონკოგინეკოლოგი ქალბატონი მარიკა ჯაფარიძე. გვისმინეთ ყოველ ოთხ შაბათს 18 საათზე ტალღაზე MedFM 103. მიიღეთ რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის მაღალკვალიფიციური ექიმებისგან გადაცემაში ავერსის კლინიკა გისმენთ. მე კი მომავალ ოთხ შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.